მოგესალმებით ჩემო მეგობრებო. ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ტარო ასე თემაზე. რა გზა გამოიარეთ, რა გზას გადიხართ და რა გზას გაივლით. ნახოთ, გადავიხედავთ თქვენს წარსულში, აწყოში და მომავალში. რა თქმა უნდა, გარანტიას ვერ ვიძლევი, რომ უშუალოდ თქვენზე იქნება ეხლა ვინც მიყურებთ. რამდენადაც ეს არის საჯარო გაშლა. Magram შეიძლება ვიღაცაზე რეზონირდეს. Უფრო ზუსტი ინფორმაციის მიღება, რა თქმა უნდა, შეგიძლიათ პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის შემთხვევაში. Მე შეიძლება დამჭირდეს ახლა დამატებითი დახმარება კიდე სხვადასხვა ტაროსი, რომლებიც ინფორმაციას მომცემენ თუ როგორი ენერგეტიკა ტრიალებდა მაგათა წარსულში, თქვენ წარსულში. Ეხლა როგორი ენერგეტიკა? Pozitivuri tu negativuri, ra energie și imopebit, da mama valși, e clave dacă e vreun debit. Uita, ne tkent vi sa pare oșo zentaro, deci un da vihmat oșo zentaros, energie ptan da gav și rebit. Amit pasoh scap, cem sturgori, energie bi iho, ar slușit când schoreba și rugor energie și ghizel dat opna, და ასე შემდეგ ნახოთ. თქვენი ყრმობა ბავშვობის ასაკი. დაიწყოთ. თქვენი ყრმობა ბავშვობის ასაკი. ასაკეთ დავდოთ თორემ მიშლის ხელს. არც ისეთი დიდი ტერიტორია არ მაქვს. თქვენი ყრმობა ნახოთ, როგორ ხედავს თქვენს ყრმობას. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვიზედაც გაჟღერდება ახლა ინფორმაცია. თქვენი ყრმობა. მაინც დიდი ძვირფასი ბავშვობა არ ქონიათ, ჩემო კარგო. Აქ შეიძლება იყოს ძანებელი, შეიძლება ოჯახში ვიღაც მამაკაც, შეიძლება მამაც, რომლისგანაც ცოტა იყოს შეწუხებული, იყავით ბავშვობაში, შეიძლება მსმელი იყო, ან შეიძლება რაღაცა საქმით იყო დაკავებული ეს ადამიანი, ყოველ შემთხვევაში ოჯახში ქმნიდა პრობლემას, ფსიქოლოგიურ პრობლემას. Ასეთი პიროვნების ყოფნა ოჯახში ნამდვილად ოჯახის წევრებისთვის არის ფსიქოლოგიური წნეხი. ნახოთ აბა თქვენ ამ სიტუაციაში როგორ ხედავთ. თქვენ ამ სიტუაციაში. ფარველობა იყო ვიღაც ადამიანისგან, რომ თქვენ დაიცავით აი ამ სიტუაციისგან. Რომ თქვენთვის გაელამაზებინათ ცხოვრება, რომ არ გეგრძნოთ აი ეს რაღაცა ოჯახური პრობლემა. ბავშვობის შთაბეჭდილება, თქვენი ბავშვობის შთაბეჭდილება. აქ ჩანს ადამიანი, რომელსაც ახსენდება ხანდახან აი ეს ბავშვობის ღრმობის ასაკი. Da, ფიქრობს, რომ რა კარგია, რომ ბავშვი არა ვარ, რომ ჩაი არ ამ ყველაფერმა, და მოვედი აქამდე. Მოდით ერთი ძალიან მაინტერესებს ოშო ზენტაროს რა პასუხი აქვს ამასთან, როგორი ენერგიები ტრიალებდა თქვენს ბავშვობის ასაკში. Ეხლა ტარო იშლება ქალბატონებისთვის. ბავშვობის ასაკში მამაკაცის, შეიძლება მამა იყო, არ ვიცი ზუსტად, ალბათ უფროსი ასაკის ადამიანისგან მოდის სიმკაცრე, სუსხი და ნეგატივი. აბა ნახოთ, ზოგადად როგორი ენერგეტიკა ტრიალებდა თქვენს ბავშვობაში. ნახეთ, როგორი რაღაცა გამოჩნდა.
თქვენ ჩანხართ ადამიანი, რომელსაც ყოველთვის ეუბნებოდ რინ ბავშვობაში, რომ შენ არაფერს არ წარმოადგენ, შენ არაფერი არ ხარ, რომ შენ ხარ სუსტი, შენ არაფერი არ შეგიძლია, არც ის, არც ეს. Რა გამოვა შენგან, რა გაიზრდება შენგან და ასე შემდეგ. Ძალიან ისეთი უარყოფითი შეგონება და უარყოფითი ჩიჩინი ისმოდა თქვენს მიმართ. Და ამ დროს აქ ჩანს, რომ თქვენ ხართ საკმაოდ ძლიერი პიროვნება, საკმაოდ გამორჩეული პიროვნება ადამიანთა, ასე ვთქვათ, მასაში, საზოგადოებაში, თქვენი ინდივიდუალობით. Იმედია, რომ ეხლა მაინც აღმოაჩინეთ თქვენი ინდივიდუალობა და პატივს სცემთ თქვენს თავს აი ამ რაღაცა განუმეორებელი თვისების გამო. Ეს არის სერიოზულობა, ეს არის რაღაცნაირი, იცით, სიმძიმე, ეს არ არის სიმჩატე. Ეს არის ფიქრიანი ადამიანი, სერიოზული ადამიანი, რომელიც აზროვნებს. Ლიდერი, ლიდერული გრძნობით. Ай თქვენ ჩანხართ ასეთი და ბავშვობაშიც ჰქონდათ ეს ლიდერული, მაგრამ ოჯახის წევრები თუ აი ვიღაც ადამიანები ცდილობდნენ, რომ ეს გრძნობა თქვენთვის ჩაეკლათ. Რაღაცნაირად თითქოს მათ აღიზიანებენ, მათთვის მიუღებელი იყო თქვენი აი რაღაცა თამამი ნავიჯები, თუნდაც სიცელქე, რაღაცნაირად თვლიდნენ თქვენს ამ ბავშვურ სიცელქეს, როგორც თავხედობა თუ რაღაც მიუღებელი იყო რა. Მიუღებელი, რამდენთან სხვადასხვა დონეზე იმყოფებოდით თქვენ და ისინი. კეთილი, ვნახოთ ახლა, გამოვიდეთ თქვენი ყრმობიდან და გადავიდეთ მოზარდობაში, ხო? აი, როგორც სკოლის შემდგომი ასაკი. სკოლის შემდგომი ასაკი. როგორ ხედავთ დარო? სკოლის შემდგომ ასაკში. Სკოლის შემდგომი ასაკი ვნახოთ. ინერციით მოდის ბავშვობის დროინდელი. ინერციით მოდის ბავშვობის დროინდელი კიდევის რაღაცა სუსხი. სკოლის შემდგომი ასაკი დიდად არ განსხვავდება ყრმობის ასაკისაგან. რამდენთან ისევის ადამიანი გამოჩნდა მამაკაცის სახით, შეიძლება мама, შეიძლება ბიძა, არ ვიცი ვიღაც და აი სიტუაცია, რომელსაც ქმნის აი ეს პიროვნება თქვენს ოჯახში. Სკოლის ასაკში, სკოლაში ყოფნის ასაკში ეს პირობები არ იცვლება თქვენი, თქვენ ცხოვრებაში. აბა ვნახოთ ენერგეტიკული თვალსაზრისით თუ შეიცვალა რამე სკოლის ასაკში. უფრო სწორად სკოლის შემდგომი ასაკი. რამე თუ შეიცვალა, აბა ვნახოთ ენერგეტიკული თვალსაზრისით. სკოლის შემდგომი ასაკი ჩანს უკვე აქ თითქოს შეყარებული ხართ. თქვენ თვითონ ილამაზებთ უკვე ცხოვრებას. ხო, უკვე შეგიძლიათ რაღაცნაირად გაიმრავალფეროვნოთ თქვენი ცხოვრება სკოლის შემდგომ ასაკში. მაგრამ აქ ჩანს რაღაცა თავგადასავალი, რაღაცა ისეთი მამაკაცის მხრიდან ან კონკრეტული პიროვნების მხრიდან, რომელიც ასე ვთქვათ შემოწურა თქვენ ცხოვრებაში და გეუბნებათ, რომ დამიჯერე მე, დამიჯერე მე, დამიჯერე მე, მომყევი, მე მომყევი. აი ეს არის ტიპიური ენერგეტიკული ქანქარა, ეგრეთ წოდებული დემონი, რომელიც ადამიანს აცდუნებს ხოლმე. ტვინის გამორეცხვის მეთოდით. აბა ვნახოთ ერთი რა შედეგი გამოიღო და როგორ გაუმკლავდით თქვენ ამ ამბავს. სკოლის შემდგომი ასაკი. სადღაც 25 წლამდე. საუბრობთ თქვენს კრმობაზე, თქვენს ახალგაზრდობაზე და მოვყვებით ესე. ხო, აქ ჩანს თქვენი შეყვარებულობის ასაკი, როცა მამრობითი სქესი უბრალოდ რაღაცნაირად კეტავს გულის ენერგეტიკულ არხს და სიყვარულს არ გაჩვენებთ. თქვენს თავაზობთ თქვენს გულს, თქვენს სულს, მაგრამ ის არა. ეს არის შეყვარებულობის ასაკი. ამ პიროვნებამ შეძლო, რომ შეყვარებინა თავი, რომ იტყვენ ქვეწარმავალივით შემოგეხვიათ კისერზე. აი. და ნახოთ. ნახოთ სადამდე მივიდა, აბა. სადამდე მივიდა. სადამდე მივიდა. ეს არის კრახით დასრულდა თქვენი ეს სიყვარული. ბავშვობის სიყვარული და ძალიან დიდი დარდი თქვენი. მაგრამ ეს წარსულია. ეს უბრალოდ
Tarom amotivdiva is informația. Ai kithat cu enit arsulim. Ezeki scoli șemtgomi asaki. Șemtek. Scoli șemtgomi asaki. Ozdahut slamde. Da. Ozdahutidan. Ozdahut slamde modit. An ozdahut metamde. Ozdahutidan. Ozdahut met slamde periodim. Ozdahutidan. Ozdahut met slamde periodim. Nahot ramohtat cu enschaurebași. Ozdahutidan, ozdahut metzlande periodi. Ozdahutidan, ozdahut metzlande periodi, cota emoțiura, tat virtuali, cota mahelvare, situația chance. E salvat upro da ujahibis tema, ukwe mitoro ak chance meugle. Calvat onebo. Meugle chance act cu ensguerdit. Da, ititraris, siguarulis, naglebo baronaris. Sigvarulis naglebobă. Ეს შეიძლება modit ასე ვთქვათ, ეს შეიძლება იყოს საბედო, modit აი ასე ვთქვათ, საბედო, მეუღლე კი არა, საბედო 25-დან 35-მდე წლამდე პერიოდი, საბედო და როგორ მოიქცეთ, არიცით. Აქ არის სოლომონის ვარსკვლავიც. Აქ არის ესე იგი, ესეთი სიტუაცია, რომ შორიდან უყურებთ თქვენ ამ სიტუაციას და არიცით რაღაცნაირად როგორ მიაღწიოთ ამ ბედნიერებაში, როგორ შეხვიდეთ. Თითქოს რაღაცა მიუღწეველია თქვენთვის რაღაცა სიტუაცია. Ეს არის 25-დან 35-მდე წლამდე პერიოდი. Თითქოს რაღაცა მიუღწეველია სიტუაცია და ეს სიტუაცია ეხება მამაკაცს. Ბავშვი ხედოთ შემდეგ რა გაგრძელება იქნება. Აი აქ ჩანს Vinci le imqopebit 25-35 წლამდე ასაკში. Აქ ჩანს დისტანციური ესეთი საუბრები, აზრების გაცვლა, გამოცვლა, შორსხართ ერთმანეთისგან, რაღაცა ბარიერი გაცილებთ ერთმანეთს, რაღაცა პრობლემა გაცილებთ ერთმანეთს, თუმცა სამყარო რაღაცნაირად გიწყობთ ხელს, იცით? Გიწყობთ ხელს. Rom ertat iqot. Nakhot aba rogori energetika trialebs ak 25-dan 35 tslande periodshi. Tkven zalyan iseti mtsdari nabijebi gaqt gadatkmuli. Iseti mtsdari rom mere zalyan dartshi khart. Stari nabijebi, ramac gamoiciua tkveni dardi. Ai nahet. Stari nabijebi, ramac gamoiciua tkveni dardi. Ai esarim stari nabijebi, da shemdeg dardi. Tkven khart samqarosvis sasurveli adamiani, samqarosvis saqvareli adamiani. Magram kidev geunebit esets aris tsarsulshi. Am dreptmat ceaiara. Oza hotiden, oza hotmet slande periodi. Șemde. Oza hotmet idan, ormut slande periodi, ha vinț harta masakși. Oza hotmet idan, ormut slande asakși. Abam nahot. Rahteva ehla. Ați pozemi vedit, ați oșimo vedit, ho. Oza hotmet idan, ormut slande asaki. Andai o ormuza hoti. 35-დან 45 წლამდე ასაკი. Რა პერიოდია? Რა პერიოდი გაიარეთ და ასე შემდეგ. 35-დან 45 წლის ასაკის პერიოდში თქვენს გვერდით ჩანდა პიროვნება მამაკაცის საყვარლის სტატუსით და მასთან ცხოვრობდით აი ასე და ცხოვრობთ. Აი შეხედეთ. Ეხლა ეს ინფორმაცია ვიღაცაზე რეზონირდება. Ვიღაცის ინფორმაცია მოდის ჩემკენ. Ვიღაცის ინფორმაციას იჭერს ტარო. Მეტყვი, ეს შეიძლება ეხლა ყველაზე გავრცელდეს ეს ინფორმაცია, ხო? Თქვენ ამ ადამიანით ხართ, ასე ვთქვათ, შეპყრობილი, დაკავებულია თქვენი გონება ამ ადამიანის ირგვლივ ტრიალებს. Სხვათაშორის ეს ადამიანი არ ჩქარობს, ნუ რაღაცნაირად აწყობს ეს ურთიერთობა ასეთი სახით ეს ურთიერთობა აწყობს. Აბა ვნახოთ ერთი თქვენი სურვილი ამ პიროვნებასთან, აი როგორ გინდათ რომ გაგრძელდეს ეს ურთიერთობა, როგორ გინდათ რომ გაგრძელდეს ეს ურთიერთობა, შევხედოთ.
Gindat rom izeimot, ertat qopna. Gindat rom es pironeba iqos tkveni bedi. Ai, tkveni bedi, tkveni meore nakhivari. Aba vnakhot erti rogori energetika trialebs. 35-დან 45-ამდე პერიოდში. Თქვენთვის. Ვინც ახლა ხართ ასაკში. Შეყვარებულები. Ა გამოვიდა შეყვარებულები. Მეტი ენერგიები იხარჯება უფრო ლტოლვაზე. Აი ეს ლტოლვა გაკავშირებთ მუხტი სიყვარული. Ხორციელი ლტოლვა გესმით? Da, imediat rom es qualaferi gadaizrdeba mentalur siqvarulshi. Tu mentalur siqvarulshi ar gadaizarda, mashin es urtiertoba ikneba droebiti chemokargebo. Amitom etsadet qelanairat rom gadaizardos sulit da kulit siqvarulshi. Vnakhot shansi ekhla, shansi rom es adamiani gadmodgavs nabits tkvenken seriozulat. Shekhedot. Am ადამიანის მხრიდან სერიოზული ნაბიჯები. Ნახეთ, არ ჩქარობს, გაგვირდებათ. Აგვირდება სიტუაციას, გამზადებული აქვს თქვენთვის საჩუქარი, გამზადებული აქვს თქვენთვის, აი, გულში ყავხართ, იცით? Გულში ყავხართ და ფიქრობს ამ ყველაფერზე, რომ ეს უნდა იყოს, ესე უნდა იყოს, ესე უნდა იყოს, ერთად უნდა ვიყოთ, მაგრამ ნაბიჯს არ დგამს. Უფრო ნახოთ შემდეგ მისი ნაბიჯის გადადგა. Მე მგონი აქ აუცილებელია კი ბატონო, ამას შეხედეთ. Ამას შეხედეთ თქვენგან საწავა. Თქვენ მოიაზრებით როგორც იმპერატორი ქალი, თქვენ მისთვის უძვირფასესი ხართ, ძალიან მნიშვნელოვანი ხართ და სწორედ თქვენკენ იყურება ეს ადამიანი. თქვენთვის თქვენ ძალიან ძვირფასი ხართ მისთვის, მაგრამ დააცადეთ, ხო? დააცადეთ, რაღაცას ფიქრობთ, რაღაცა პრობლემა აქვს. Ნახოთ აბა როგორი ენერგიები ტრიალებს, აი თქვენ შორის. როგორი ენერგიები ტრიალებს თქვენ შორის, ნახოთ. თქვენ შორის როგორი ენერგიები ტრიალებს? ამას შეხედეთ, რა თქმა უნდა, სული და გულით სიყვარული. Ხორციელი სიყვარული, როცა იზრდება, გადაიზრდება გულით და სულით სიყვარულში, აი ეს ის შემთხვევა. ნახეთ, ოშო ზენტაროს რა პასუხი აქვს თქვენთვის. Ორი ადამიანი ერთად სული და გულით შერწმული, მენტალურად. Შეხედეთ. თქვენ აუცილებლად უნდა დაოჯახდეთ. Ზეცაში უნდა შედგეს თქვენი ქორწილი, ჯვრის წერით, რა თქმა უნდა, ორი აზრი არ არსებობს. Ორი აზრი არ არსებობს. Დაუცვილები ყოფილიყავით შემოკარგებო. Ძალიან ძალიან კარგი მშვენიერი ინფორმაცია იყო. Განვიხილეთ თქვენი ღრმობის ასაკიდან დღემდე. Რა გზაც გაგივლიათ, თქვენ ნამდვილად იმსახურებთ ბედნიერებას, სიკეთეს, სიხარულს. Დიდი მადლობა რომ მიყურეთ, დიდი მადლობა რომ მისმინეთ. თქვენთვის გაიშალა ოშო ზენტარო და ტარო რაიდერ ვეიტი. Გამოხატეთ თქვენი მადლიერება, დაალაიქეთ. თითოეული თქვენი ლაიკი უმნიშვნელოვანესია ჩემთვის, თქვენთვის, ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. Რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის სურვილთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577433. ვიმეორებ 599577433. Დამირეკეთ ამ მესიჯეთ, დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებს თქვენივე ჩართულობით. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეძენა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.